თქვენი აზრით, ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? სიყვარული არ არსებობს. არ არსებობს? რატომ? სიყვარულს გააჩნი. შენ რომელ სიყვარულს ამბობ? მეგობრული თუ ჩვეულებრივ სიყვარული? ქალსა და მამაკაცს შორის, მაგალითად. ქალსა და მამაკაცს შორის გააჩნია სიყვარულს. აი რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად, რომ მეგობრობა სიყვარული არაა ზოგადად. იმა. ხო, მეგობრობა სიყვარული არ არის, მაგრამ აი რომ მეუბნებით სიყვარული არ არსებობსო, ხომ არსებობენ შეყვარებული წყვილები, ცოლ-ქმარი, ასე შემდეგ. ანუ თქვენ გონიათ, რომ ეს რეალური არ არის და ნამდვილი არ არის? არის, ესა ანუ ადამიანები ილუზიაში ცხოვრობენ ხოლმე ბევრი დამიჯერე. კი. ანუ უბრალოდ ეჩვევიან ერთმანეთს თუ? კი, სწორი ხარ, ეგ თემა არის. და თქვენც არ გყვარებიათ არასდროს? ანუ მე არა. მაშინ გისურვებთ, რომ შეგიყვარდეთ და დაიჯეროთ სიყვარულის არსება. დიდი მადლობა, ნახვამდის. ნამდვილი სიყვარული მხოლოდ ერთხელ მოდის ცხოვრებაში? ჩემი აზრით, კი. ნამდვილი კი. თქვენ იპოვეთ თქვენი ნამდვილი სიყვარული. <laughs> ვიპოვეთ, ნამდვილად ვიპოვეთ ცხოვრებაში და 25 წელი ვიცხოვრეთ ერთად. კი ბატონო. ნამდვილი სიყვარული ყოფილა თუ ამდენი წელია უკვე. ნამდვილი იყო, ნამდვილად სამწუხაროდ გარდაიცვალა ჩემი მეუღლე, მაგრამ აი ვიყავი ბედნიერი 25 წელი და ახლაც ბედნიერი ვარ. იმიტომ რომ ყოველთვის ჩემთან არის. ეს მოგონებები და გრძნობა მთელი ცხოვრების. გრძნობები და შთაბეჭდილებები და ემოციები მთელი ცხოვრება გამყვება. სიყვარული, ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის თუ არა? ვერ გეტყვით. მე გეტყვით, რომ კი, ერთხელ მოდის. კი. როგორ არის იცი? ნამდვილი სიყვარული იშვიათია და ბედნიერია ის ადამიანი, ვისაც ნამდვილი სიყვარული ეწვევა. ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? არ მგონია. არა. კი, რამდენჯერმე? ნამდვილი სიყვარული, რა ვიცი, რამდენჯერმე გააჩნია. შეიძლება გონია რომ ნამდვილია და მერე შემდეგი იყოს ნამდვილი. ვერ გაიგებ რა. ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? არა. აბა რამდენჯერ? იმდენჯერ, რამდენჯერაც ამის სურვილი ექნება ადამიანს. და თქვენ თუ გვყვარებიათ? მე მიყვარს. კი. ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? კი. თქვენ რას ფიქრობთ? ეგრე არის. ერთი და განუმეორებელი. ერთი და განუმეორებელი. და ეს გოგონა თქვენი ნამდვილი სიყვარული ხო? დიახ, სწორედ გამოიცანი. ძალიან კარგი. ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? თუ ნამდვილს ეძახით, კი. თუ ნამდვილს ეძახით. და არანამდვილები ბევრჯერ ალბათ. სამწუხაროდ კი. თქვენ თუ გვყვარებიათ? დღევანდელი გადმოსახედიდან თუ ვიტყვით, გამოდის რომ არა. ესე იგი ნამდვილი სიყვარული ჯერ არ გწვევიათ. რავი, ველოდები. თქვენი აზრით, ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? არა, რა მე 8 წელია ეხლა მყავს შეყვარებული, ნამდვილი. მაგარია. მეტი არც მინდა და იმედია ნამდვილი. მართლა. თქვენი აზრით, ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ მოდის? კი, იმიტომ რომ პირადად მაქვს ეგ გამოცდილება, ცოლიანი ვარ და შვილიანი. მაგარია. ესე იგი თქვენ იპოვეთ თქვენი მეორე ნახევარი. კი ბატონო. ძალიან მაგარია. გილოცოთ. მე არა. ჯერჯერობით. სიყვარული არის სტრესი. რომელ ადამიანს რამდენიჯერ შეუძლია სტრესი გადაიტანოს? სტრესი რატომ არის? სტრესი, როცა შეყვარებულია ადამიანი, სხვა რამეზე აღარ ფიქრობს, იბნევა, საქმეს ვერ ხედავს. მამაკაცები ვერ იქცევიან ისე, რომ უმოტივაციოდ შეაყვარონ თავის თავი ქალბატონებს, გოგონებს. ლექსებს არ უყვებიან, სიმღერებს არ ქართული კავკასიური ტრადიციით არ იტაცებენ, ძალით კი არა, სიყვარულობით არ იტაცებენ და ეს ყველაფერი მიდის წარსულში და მომავალს ვერ ვხედავ, ალბათ დამნაშავეა, მე ასე მგონია ხელოვნური ინტელექტი.